Сегодня проект готовится к выходу на мировой рынок. В Объединенных Арабских Эмиратах реализуется один из самых амбициозных проектов. Инновационный центр SkyWay в Шарже. Трассы, лаборатории и инфраструктура линейного города. Центр SkyWay станет отправной точкой развития проекта на Ближнем Востоке. Благодаря краудфандингу в проект инвестировали сотни тысяч людей, для которых SkyWay — это больше, чем транспорт. Это безопасное будущее, реальные достижения и глобальные идеи. Вы тоже можете внести свой вклад в развитие перспективного и безопасного транспорта. Мы можем сделать мир лучше вместе. Богасан вебит кедевертхер. Твой нахет патара чанахати, чуани SkyWay транспорт из Чесахеп. Нахет из Шуэнереба, когда программа ситку смешно бит. Расац цармогидгина, цармогидгина с патони Анатолий Юницкий, миси технология. Техла, мы в этой бюро цалям моклет, висаупро. Ам технологии шесахевта, рогорц цэган шевтактит, родосац гэхнеба тхуэн шекетхуэби, мэм задвар, момцэрэт чатчи, та презентации сполос, гаксэнт пасухс. Рогорц цэган твитон рговидан нахэт, ро чуэни транспорти, миси технология, арис инновациюри, танамэдрови асэгэ, та залян магал технологиюри. Батон Анатолий Юницкий мазе 40 წელზე მეტი არაც მუშაობდა. დღესდღეობით ეს ხორციელდება ორ ადგილას, ეს არის ბელარუსიაში მარინა გორკა, მისთან სიახლოვეში და ასევე ემირატებში სარჩში ამერიკული ტექნოლოგიის უნივერსიტეტის ბაზაზე. Амит რის თქვა მინდა რომ ნებისმიერი რამ რაც ხდება საერთო ტექნოლოგიაში და ტექნიკაში აუცილებელია, რომ იმან თავისი გამოცდა გაიაროს და ჩვენი ტექნოლოგია ამ გამოცდას თქვათ აკეთებს ამ პოლიგონზე, საცდელ პოლიგონზე. თუმცა ეს პოლიგონი არ არის მარტო საცდელი მნიშვნელობისა, ამას სამეცნიერო და საწარმო დატვირთვა აქვს და ამიტომ ფაქტობრივად ჩვენი ტექნოლოგია იქ გადის პირველ ნაბიჯებს და შემდგომში ის მთლიანად მსოფლიოს ყველა პლანეტას მოიცავს და იქნება მის მიერ სულ უახლოეს ალბათ წლებში დაქსელილი მთლიანად პლანეტა. რა მაძლევს ამის თქმის უფლებას? ის რომ უპირველეს ყოვლისა კაცობრიობა დღეიდან დასაბამისა რაც არსებობს ადამიანი სულ ფიქრობს რომ რამდენადაც გაიმჯობესოს თავისი პირობები. Упро комфортული გახედოს, უფრო ხელმისაწვდომი გახედოს ბუნებასთან ურთიერთობა და პირველ რიგში ეს არის მისი გადაადგილების საშუალება. მე მინდა გითხრათ, რომ პირველივე ადამიანები, ძალიან ბევრი ადამიანები ამას წარმოიდგენენ ასეთი სახით და ეს არის ერთ-ერთი მხატვარი ფანტასტი, რომელმაც დახატა 100 წლის წინ ესეთი სურათი, სადაც მეორე დონის ტრანსპორტზეა საუბარი, იმიტომ რომ მაშინდელი ვთქვათ სატრანსპორტო საშუალებები თავისი აზრით იყო გადაჭვირთული უკვე და ფაქტობრივად ვერ ეწეოდნენ პირველ დონეზე, ესე იგი ნიადაგის ზედაპირზე. Ну, რა თქმა უნდა, დღეს გადასახადით, გადასახადით ეს არის სასაცილო, იმიტომ რომ ის მცირედი რაოდენობის ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, შედარებით იმისა, რასაც ჩვენ დღეს ხედავთ უკვე რეალობაში და ეს რეალობა წარმოადგენს აი ამ სურათს, მეგობრებო, რომელიც ფაქტობრივად აქ არის სამი სახის მოცემულობა. პირველი, ეს არის უამრავი რაოდენობის ტრანსპორტი, ეს არის სასაზღვრო გამშვები პუნქტი ერთ-ერთ ქვეყანას შორის, სადაც 40 ხაზია და ფაქტობრივად გადატვირთულია ტრანსპორტით. ესე იგი, უამრავი და ბევრი მანქანა, ბევრი სატრანსპორტო საშუალება. მეორე სურათს უხედავთ ჩვენ ძალიან ბევრ მოსახლეობას და ტრანსპორტის რაოდენობა არ არის სათანადოდ
ადეკვატური, ესე იგი, ну, ცირეა, თუ ცირი რაოდენობისა და აქ ქვემოთ კიდევ საერთოდ ხედავთ ქაოს, მოძრაობის ქაოს. ამით რისი თქმა მინდა? რეალობაში ეს სამივე რამ, სამ სურათ სამივე არის პრობლემატური. იმიტომ რომ არც დიდი რაოდენობით ტრანსპორტი და იქ საათობით მოლოდინი, თქვათ, მოძრაობის მსვლელობისას ნამდვილად არ არის კომფორტაბელური, არც ის, რომ რაოდენობა მოსახლეობისა ვერ არის, მოსახლეობის რაოდენობას ვერ აკმაყოფილებს არსებული სატრანსპორტო საშუალება, თქვენ აქ მეორე სურათს ხედავთ და აქ კიდევ საერთოდ ისეთი მოძრაობაა, ну, ამას თუ მოძრაობა ქვია. მაგრამ ეს არის რეალობა, ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერსად ვერ გადავიქცევით და უამრავ დიდ ქვეყნებში და ქალაქებში არის ეს პრობლემა. და პრობლემის არსი ნიშნავს, აი, თქვათ, ჩვენ თუ დავყვეთ პრობლემებს რამოდენიმე პუნქტად, ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა არის სატრანსპორტო გზების გადატვირთვა, რომელზეც ჩვენ მოგახსენებთ. მაგრამ ამავდროულად არის ძალიან დიდი პრობლემა, მეგობრებო, და ეს პრობლემა არის სატრანსპორტო გზებზე მომხდარი უსაფრთხოების ნაკლებობა. და მე მინდა გითხრათ ძალიან სავალალო ფაქტი, რომ წლის მანძილზე სტატისტიკურად მსოფლიოს მასშტაბით იღუპება 1,000,000-ზე მეტი ადამიანი მხოლოდ ავტო სატრანსპორტო შემთხვევის დროს. და ეს არის იმაზე მეტი თავისი რაოდენობით და სავალალო შედეგით, რაც შესაძლებელია ერთდროულად მოხდეს თვითმფრინავების, მატარებლების, გემების და სხვადასხვა ტერორისტული თუ სამხედრო კონფლიქტებში დაღუპულთა ერთობლივად რაოდენობაზე მეტია. ჩვენ მივეჩვიეთ და შევეჩვიეთ ამ უბედურებას და მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ერთ-ერთი ძალიან სავალალო მდგომარეობაში ამხრივ პროსაბჭოთა სივრცის ქვეყნებსა და აღმოსავლეთის ქვეყნებს შორის, ევროპის ქვეყნებს შორის საქართველო ერთ-ერთი უპირველეს ადგილზეა ამ სავალალო შედეგით. წლის მანძილზე სადღაც 900-დან 1000, 1100 ადამიანამდე იღუპება და 7-ჯერ, 8-ჯერ მეტი ხეიბარი რჩება მთელი ცხოვრების მანძილზე. ეს არის ის ფაქტი სავალალო, რომელსაც კაცობრიობა შეეჯახა და გვიწევს მის ერთად, ასე ვთქვათ, თანაარსებობა. რა არის გამოსავალი? გამოსავალს მე ცოტა მოგვიანებით გეტყვით და ზუსტად ჩვენი ტექნოლოგია და ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები არის ის მთავრესი, ერთ-ერთი მთავრესი, თუ მთლიანად ერთადერთი არ არის, რომელიც ამ გამოსავალს იძლევა. მანამ კი მინდა გითხრათ ეს ორი პრობლემა, რომელიც ჩვენ ერთად განვიხილეთ, ესე გადატვირთული საგზაო ინფრასტრუქტურის გზები, გადატვირთული გზები და უსაფრთხოების ნაკლებობა. გარდა ამისა, აი გზების პრობლემა. მოგეხსენება თქვენ სოფლიოში სხვადასხვა სახის გზები არსებობს, სხვადასხვა კონფიგურაციისა, სხვადასხვა ბუნებრივი პირობებია, კლიმატის თვალსაზრისით ზოგან არის გამყინვარებისა, თქვათ, აი თქვენ ხედავთ ამ თქვათ ჭაობიანი თქვათ ადგილები, ზოგან არის ძალიან თოვლიანი და ესეთი გამყინვარების ადგილები და არის უდაბნოები. ახაც კეთდება გზები, რა თქმა უნდა, ხალხი მოძრაობს, ну, გადაადგილებები გადაადგილდება, მაგრამ ძალიან რთულია ექსპლუატაცია თვითონ ამ გზებისა და ძალიან სახიფათოა და თქვენ ხედავთ, მე ამაზე არ შევჩერდები, თუ რა სავალალო მდგომარეობა შესაძლებელია რომ იყოს. ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, რომელიც არის ტრანსპორტა მიმართებაში და ადამიანის თქვა თანაცხოვრებაში ბუნებასთან, არის ბუნების დაბინძურების პრობლემა. და ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ალბათ, რომელიც ძალიან სავალალო შედეგს იძლევა და ჩვენ შევხედავთ შემდგომ სლაიდებზე, თუ რასთან გვაქვს საქმე. ადამიანი ერევა ბუნების თანაცხოვრებაში, ძალიან ხშირად ის ერევა
მხოლოდ ერთი მიზნით, რომ მეტი სარგებელი მიიღოს და არაფრად დაგიდებთ თუ რის ხარჯზე, რა ეკოლოგიური კატასტროფის ხარჯზე ხდება ეს და გადისლები და ჩვენ ამას ვიმკით. და ერთი რამ მინდა გითხრათ, მე ბატონი იუნიცკის, ანატოლი იუნიცკის ამ გენიალურ ადამიანს დავესესხები მის ასეთ გამონათქვამში. ძალიან ხშირად ადამიანებს გონიათ, რომ რამე თუ ხდება ცუდი და სავალალო სხვაგან, თქვათ მოშორებით მისგან, მისი სახლისგან, მისი საცხოვრისგან, მისი ქვეყნისგან, თუნდაც მისი ქალაქისგან, ეს მას არ ეხება. მაგრამ ჩვენ გვავიწყდებაო, რომ პლანეტა, დედა მიწა, პლანეტა მთლიანობაში ეს წარმოადგენს ერთ სახლს. რო ავიღოთ, ასე გლობალურად ერთი სახლიაო. ერთი სახლი კი არა, ერთი ოთახიაო. და ის ოთახიცო არ არისო გადატიხრულიო. ფაქტობრივად ამით ის ავობს, რომ ნებისმიერი კატაკლიზმა, რომელიც ხდება მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, ის აუცილებლად აისახება მთლიანად სამყაროზე და ნებისმიერი ჩვეთაგანის მეტნაკლებად ეხება ეს ყოველივე. და ამის უამრავი მაგალითია, მე შეგაწყენ თავს იგივე ეს გლობალური გათბობები, წყალდობები და ბევრი რამ, რომელიც აბსოლუტურად რეალობა ხდება. ძალიან ხშირად საქართველოში ვამბობთ, რომ ზამთარი აღარ ყოფილაო. ნუ ეს 2-3 დღეა გაგვანებირება, ჩვენ თოვლმაც უკვე თბილისშიც არის თოვლი და ცოტა დავზამთრა, მაგრამ მთლიანობაში ბევრი რამ ყველანი ვამჩნევთ, შეურაღებელი თვალით ამას დიდი სამეცნიერო თქვა დაკვირვებაც არ ჭირდება, რომ კლიმატი ფაქტობრივად შეცვლილია. ამის ცვლილებას იწვევს ერთ-ერთი კიდევ ფაქტორი, რასაც წარმოადგენს დიდი რაოდენობით ენერგიის ხარჯვა. წეგან ჩვენ ნახეთ სლაიდები დაბინძურებული გარემოსი და იქ უმთავრესი კომპონენტი წარმოადგენს და ნავთობპროდუქტები. ნავთობპროდუქტების გამონაყოფები, მისი თქვა დაბინძურების, მისი თქვა ავარიული სიტუაციების დროს წარმოქმნილი თქვა გარემოში, ასე ვთქვათ, გარემოს დაბინძურებისა, რომელიც აბსოლუტურად აისახება შემდგომში იქაურ ფლორასა და ფაუნაზე. და დიდი რაოდენობით ენერგია მოგეხსენებათ, ესაჭიროება ტრანსპორტის გადაადგილებებს. მე ახლა გაჩვენებ თქვენ ერთ-ერთ სლაიდს, ძალიან სწრაფად გავივლით. ეს არის საუკუნის წინანდელი ვთქვათ магистрали, сакиногзо магистрали, вткот асе хиди, რომელიც гадис вткот то ортхмавали და აქეთ მარჯვენა მხარეს არის თანამედროვე მაგნიტური ველიტაციის მქონე ტრანსპორტის მოძრაობა. აქ ფაქტობრივად განსხვავება რა თქმა უნდა არის ტექნოლოგიაში, მაგრამ რეალობაში თუნდაც ის თუ ჩვენ დავაკვირდებით ორივე მხარეს წარმოადგენ სლაიდზე რესურსი, თქვათ ნიადაგის რესურსი არის მაქსიმალურად ათვისებული და რეალურად არჩება იქ სხვა საშუალება გარდა ამ სატრანსპორტო თქვათ მაგისტრალის გაკეთების დროს, რაც გაკეთდა ფაქტობრივად ის მხოლოდ ამისთვის არის გამოყენებადი. ასევე ადამიანები რა თქმა უნდა ცდილობდნენ მეორე დონეზე აყვანას ტრანსპორტისას, ესეც ერთ-ერთი ასეთი მაგალითი არის, აი ტრამვაი თქვათ მეორე დონეზე აყვანილი, მაგრამ მაგას თუ აკვირდებით, ფაქტობრივად ძალიან დიდი მასა არის თვითონ ნიადაგისა გამოყენებული. მე ახლა გაჩვენებთ თქვათ იმ ინფრასტრუქტურებს, რომელზეც არსებობს, იტო ძალიან ხშირად გვეკითხებიან, ხო არსებობს ასეთი ტრანსპორტები? კი ბატონო, არსებობს. თქვენ დღესაც ახლაც ხედავთ ამ ერთ-ერთ სურათს, რომელიც არსებობს და არსებობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, არის ეს ჩინეთი იქნება, სინგაპური, დუბაი, თქვათ გერმანია თუ სხვა ქვეყნები, მაგრამ თუ ხედავთ თქვენ თუ რაოდენ ძლავრი მაგისტრალია, რაოდენ დიდ ხარჯებთანა დაკავშირებული და მე ამ თემაზეც სულ ცოტა მოგვიანებით გავაკეთებ შედარებას ჩვენ ტექნოლოგიის ოპერატესობის მხრივ, რომ ანალოგიური და უკეთესი თქვათ მოძრაობის პირობებში, უკეთესი თქვათ სატრანსპორტო საშუალებების შემოთავაზების შემთხვევაში, თუ როგორ შესაძლებელია მიწის რაციონალურად გამოყენება, მინიმიზირება თქვათ
ნიადაგის გამოყენებისა და ისე რომ ტრანსპორტს სიმოძრაოს და ამავდროულად მისი ფუნქციაც შენარჩუნდეს თავისი სხვადასხვა დანიშნულებისათვის. აი თუნდაც აი აქ სლაიდზე არის აი ჩვენი სატრანსპორტო საშუალების სურათი. ხედავთ თქვენ ეკოლოგიური გარემო არის ვთქვათ ფაქტობრივად ქვემოთ ნიადაგი არის აბსოლუტურად თავისუფალი და მოძრაობს ტრანსპორტი. ამაზე კიდევ ცოტა მოგვიანებით შედარებისათვის. ეხლა რისი თქვა მინდა მე ძირითადად რომ თვითონ ჩვენი ტექნოლოგია წარმოადგენს თანამედროვე ინოვაციურ პროექტს და ბატონი უნიცკის სიტყვებს მოგახსენებთ მე თქვენ რომ ჩვენ შევქმნით ესე სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული დარგი რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოვარდება ისეთ ტრადიციულ დარგებს როგორიც არის საავიაციო სარკინიგზო თუ საავტომობილო დარგები. მე მინდა გითხრათ რომ ალბათ ეს უფრო მოგძალებულად გამონათქვამია რამე თუ ის პოტენციალი რომელიც გააჩნია SkyWay-ის ტექნოლოგიას და ჩვენს ტრანსპორტს ეს კი არ ჩამოვარდება არამედ ის ძალიან დიდი პოტენციით უსწრებს არსებულ წარმოდგენილ დარგებს. უსწრებს ძალიან ბევრ კომპონენტში და ამაზეც ჩვენ სლაიდების სახით მოგახსენებთ. თვითონ ელემენტარულად რა უბრალოდ წარმოდგენა რო ვიქონიოთ და მე მინდა ვაჩვენო ჩვენს თქვენ ჩემო მეგობრებო ეს სლაიდი რას წარმოადგენს თვითონ აი თვითონ ინფრასტრუქტურა გზა. აი ტრანსპორტის გადაადგილების დროს რა თქმა უნდა ყველას მოგეხსენებათ რომ აუცილებელია გაკეთდეს უპირველეს ყოვლისა ტრასა გზა და შემდგომში უნდა გავიდეს მასზე თქვათ იმოძრაოს ტრანსპორტმა. თქვათ ავიღოთ ასეთი ა პუნქტი და ბ პუნქტზე გასაკეთებელი გზის რესურსი. Ну, მოგეხსენებათ, ყველგან ერთი და იგივე არ არის, არ ხდება და ზოგან არის, ვთქვათ, აი, ეხლავე. ზოგან არის დინარე, ტბა, ზოგან არის ბორცვი, ზოგან არის ჩაღმავებული. აი, ამ პერიოდისათვის რო ეს გაკეთდეს, უნდა ამოივსოს, ვთქვათ, ეს ნაწილი, ეს უნდა მოიჭრას და გაკეთდეს და შემდგომში უნდა დაეგოს. მე ხა ძალიან სწრაფად გავივლი ამას, შეგვიძლია მოიშადაგოს, დაეგოს, ვთქვათ, ან ასფალტბეტონის გზა, ან საკენიგზო მაგისტრალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ დროს უბედურება ეს არის, რომ იქ არსებული ფლორა და ფაუნა, რომელიც არის ამ ტერიტორიაზე, ფაქტობრივად ის ნადგურდება, მეგობრებო, იმიტომ რომ ესეთ ხო საუკუნეების მანძილზე, 1000 წლების მანძილზე ადაპტირებული არიან უკვე ამ ზონაში, ამ კლიმატურ პირობებში და რეალურად ძალიან ბევრი რამ იქ ნადგურდება და საცხოვრის კარგავენ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ხიდის მშენებლობის დროს თუ ჩვენ გავაკეთებთ ტრადიციულად არსებულ ხის, წეღარო გაჩვენებთ, იმასაც საკმაოდ დიდი რესურსი, აი ხედავ თქვენ ქვემოთ სლაიდზე არსებულ ხიდს. ჭირდება, ჯერ ერთ-ერთი ეს არის ძალიან კაპიტალურ ხარჯები არის ძალიან დიდი და ამავდროულად ფაქტობრივად ჩარევა ხდება თვითონ ბუნებაში. ჩვენი ტექნოლოგია ითვალისწინებს სიმებიან ტექნოლოგია ასე ითვლება, ასე ეწოდება, ეს რაც წარმოადგენს ვიზუალურად გაჩვენებთ მე თქვენ თვითონ რელსის მოცემულობას, რომელშიც არის დაჭიმული, წინასწარ დაჭიმული რამოდენიმე სიმი, ეს არის ბაგირის ტიპის სიმები და შევსებილია შემდგომში შემავსებელი სპეციალური ანტიკოროზიული დუღაბით. და ამიტომ თქვათ კინაბეტონის კონსტრუქციად გარდაიქმნება მისი თქვათ ერთად მოთავსების შემთხვევაში. ფაქტობრივად ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ
ექსპლუატაციის ვადები, თვითონ ტრასების, გზების, რკინიგზების, რა თქმა უნდა, ეს არ არის მუდმივი და ყველაფერს განახლება და რემონტი ჭირდება. როგორც მიმდინარე, ასევე კაპიტალური ელემენტი. ჩვენი ტრასის, ასე ვთქვათ, ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები, რაზეც იმოძრავებს ამ ტრასის ექსპლუატაციის ვადა და ხანგრძლივობა, წარმოადგენს 100 წელს. მოგეხსენებათ კინაბეტონის კონსტრუქცია და მე ყოველთვის არ მეთქვას ეს ტერმინი, ფაქტობრივად კინაბეტონი 100 წელზე სიმტკიცეზე მუშაობს და ფაქტობრივად ეს ძალიან ძალიან ახანგრძლივებს ექსპლუატაციის ვადებს და ამავდროულად აიაფებს თვითონ ექსპლუატაციის ხარჯებს. რამე თუ კაპიტალური რემონტი როდესაც არ დაჭირდება მას მინიმუმ 100 წლის მანძილზე, ეს ნიშნავს, რომ მასე მოძრაობა, მისი ექსპლუატაცია უფრო ნაკლებ ხარჯებთან იქნება მოცემულობაში. მე შედარებისათვის მინდა გითხრათ, რომ მაგალითად რკინიგზა, ჩვეულებრივი რკინიგზის ლიადაგები ყოველ 12-14 წლის მანძილში უნდა შეიცვალოს აბსოლუტურად. ასევე 8 წელი აქვს კინაბეტონის გზებს, ანუ ასფალტირებულ გზებს და მაგისტრალებს, სხვადასხვა ტიპაჟის გზებს კიდევ უფრო ნაკლები, გრუნტის გზებზე ვსაუბრობ, მას ყოველწლიურად რამოდენიმე ჯერ ჭირდება მას კაპიტალური რემონტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთან მიმართებაში ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები, რაზეც მოძრაობს ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები, მის ტრასებს, ასე რომ ვთქვათ, მის გზებს ძალიან დიდი ოპერატორობა გააჩნია. თვითონ სატრანსპორტო გზები არის სამი სახის, არის ესე იგი მყარი, ვთქვათ, ფერმული და დრეკადი სატრანსპორტო გზები, ასე რომ ვთქვათ. ეს გააჩნია თუ რა დატვირთვის, რა კონფიგურაციის ტრანსპორტი მოძრაობს ზემოდან. ასევე გვაქვს ჩვენ ფერმული დროს, ესე იგი როგორც ზედა მდგომარეობაში, ესე იგი ზევით მოძრავი ტრანსპორტი, ასევე დაკიდული მდგომარეობაში მოძრავი ტრანსპორტის ერთდროულად გამოყენების საშუალება. ძალიან ხშირად გვეკითხებიან, მეგობრებო, და თქვენს აუცილებლად გეკნებოდათ ეს შეკითხვები, თუ ასეთი სახის ტრანსპორტი ხო ჩვენთან ვიცით, ჩვენ უკვე ამაში არაფერი სიახლე არ არის, რამე თუ თქვათ არსებობს ასეთი რამ, არის საბაგიროები, არის თქვათ ფუნიკულიორები და ძალიან ხშირად ადარებს ადამიანი ამას. Ну, რა თქმა უნდა, ეს ჩვენც გქონდა ეს, როცა გავიცანით პირველად ამ ტრანსპორტს ეს მოსაზრება. მე ახლა წარმოგიდგენთ თქვენ აი საბაგირო გზას, წარმოგიდგენთ ფუნიკულიორს და ცოტა შედარებას გავაკეთებ. ჩვენ და საბედნიეროდ საქართველოსში გვაქვს ეს ბედნიერება, ორთავე ტრანსპორტის თქვათ ასეთი გადაადგილების საშუალებას ვიტყოდე. მე ეს ტრანსპორტი ფაქტობრივად ვერ ჩაითვლება, არის საბაგირო გზებიც და არის ფუნიკულიორიც. მაგრამ აქ არის ერთი რა, ამ დანიშნულების, თქვათ, გადაადგილების საშუალებებს, ეს იქნება საბაგირო გზა თუ ფუნიკულიორისა, აქვს ა პუნქტიდან ბ პუნქტში გადაადგილების საშუალება და მეტი არაფერი. ეს ფაქტობრივად დაჭიმული, ესე იგი, ბაგერის მეშვეობით, ხედავთ თქვენ აქ დოლურას, ეკაჩება ტროსის მეშვეობით ბაგერით და გადაადგილება ხდება აი ამის შედეგად. და ჩვენი სატრანსპორტო საშუალება SkyWay-ის ტექნოლოგიით დამზადებული სატრანსპორტო საშუალება არის ჩვეულებრივი ტრანსპორტი, მეგობრებო, ჩვეულებრივი ტრანსპორტი, რომელიც არა მხოლოდ ა პუნქტიდან ბ პუნქტში, არამედ ნებისმიერ ადგილას, სადაც იქნება საჭიროება, რა თქმა უნდა, არსებული გზების შესაბამისად იმოძრავებს და გადაადგილდება. ამისათვის ჩვენ სატრანსპორტო საშუალებაში გამოიყენება თავისი ძრავი. ეს არის სპეციალური ძრავა.
რუსულად ძალიან კარგად მოტორ კალესო ჩვენ ამას ეს ვამბობთ ესე იგი ძრავი ბორბალი ან და რომელიც თვითონ მონტაჟდება და თვითონ არსებობს თვითონ ამ ტრანსპორტის შიგნით და მისი მეშვეობით გადაადგილდება სატრანსპორტო საშუალება. ასე რომ ეს არის ჩვეულებრივი ტრანსპორტი თვალი ესე იგი ძრავის გამოყენებით, მოტორკალესოს გამოყენებით ასე ვთქვათ, რომელსაც აქვს საშუალება რომ გადაადგილდეს. მე მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად ეს არის ეკოლოგიური ტრანსპორტი, აქვს ძალიან დიდი კოეფიციენტი თავისი ესე იგი უსაფრთხოებისა, ასევე აქ მე გაჩვენებ თუ ენერგიის ხარჯის ნაწილი არის მაქსიმალურად მინიმიზირებული შედარებით სხვა სატრანსპორტო საშუალებებთან, რომელთანაც ფაქტობრივად გამოიყენება შესაბამისად სხვადასხვა რაოდენობის საწვავი და ასე შემდეგ. რაც შეეხება კაპიტალურ ხარჯებს, რომელსაც მე თქვენ წეგან გესაუბრეთ და პატარა შედარებას გავაკეთეთ, მეთქი თუ ხედავთ თქვენ, ეს არის ჩვენი სატრანსპორტო საშუალება SkyWay ტექნოლოგიისა, ეს არის თქვათ მაგისტრალური ეს ნამიტულ ველიტაციაზე და თანამედროვე ტექნოლოგიის თქვათ ანალოგიური ტრანსპორტები, რომელსაც წეგან გაჩვენეთ, არის ეს კინიგზა, არის საავტომობილო ტრანსპორტი და ფაქტობრივად კაპიტალური ხარჯები არის ძალიან მინიზირებული სხვებთან შედარებით. ასევე საექსპლუატაციო ხარჯები. მოგახსენათ, რომ ფაქტობრივად ექსპლუატაცია დაწყებული როგორც გზიდან, ტრასიდან, ასევე თვითონ ტრანსპორტისა, იმდენად მცირეა შედარებით სხვასთან, რომ ის ორჯერ, სამჯერ და ხშირ შემთხვევაში, აი მაგალითად მაგნიტური ველიტაციის შედარებით 12-ჯერ იაფიჟდება მისი ექსპლუატაცია და მისი კაპიტალური ხარჯები, ვიდრე მაგნიტური ველიტაციის ანალოგიურ ტრანსპორტის რეალიზაციის დროს. ასევე ენერგიის დანახარჯები არის ძალიან ცირე, მეგობრებო. მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ სლაიდის მეშვეობით ენერგიაზე, თუ ერთი წამით გაჩვენებთ უბრალო შედარებას, თქვა საავტომობილო ტრანსპორტსა და SkyWay ტრანსპორტ შორის ენერგიის შედარების სლაიდს გაჩვენებთ ახლავე. აი მაგალითად ჩვენ ახლა ვხედავთ აეროდინამიკური წინაღობის კოეფიციენტს. ეს არის ჩვენი ტრანსპორტი, ჩქაროსნული ტრანსპორტი და არის მსოფლიოში ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სწრაფი ბუგატის ტიპის ავტომობილის შედარება. თუ დავაკვირდებით წინაღობა, აეროდინამიკის წინაღობა, აეროდინამიკური წინაღობა ტრანსპორტს, სატრანსპორტო ავტომობილო ტრანსპორტს აქვს სამი სახისა, თქვათ, როგორც მიწის ნიადაგიდან, ასევე თვითონ корпуსიდან და შემდგომ თქვათ, რომელიც გადის მისი მოძრაობის შედეგად, თქვათ, ასე ეს წინაღობა. ჩვენ სატრანსპორტო საშუალებას წინაღობა ფაქტობრივად რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ იმდენად ცირია, რომ ის ნიადაგსა და მას შორის, თვითონ ტრანსპორტ შორის ფაქტობრივად მინიზირებულია და ასევე მინიზირებულია მისი ფორმიდან არსებული, თვითონ სატრანსპორტო დიზაინიდან და ფორმიდან გამომდინარე მინიზირებული არის მისი აეროდინამიკური წინაღობა და თუ ის ცირა შემთხვევაში წარმოადგენდა 0.91 კოეფიციენტი, ჩვენ შემთხვევაში 0.075, ну 8-ჯერ, სადღაც 8-ჯერ, 9-ჯერ ნაკლებია. ეხლა რისი თქვა მინდა ამით? ტრანსპორტის გადაადგილებაზე საწვავის ხარჯვა და ენერგია, რომელსაც
ღებულობს ტრანსპორტი 80-85% იხარჯება მისი აეროდინამიკური წინაღობის დასაძლევად. ესე იგი ფაქტობრივად სადღაც 85%, 80-85% წარმოადგენს იმ დატვირთვას, რაცაც მას ჭირდება, რომ გადაადგილდეს. და 8-ჯერ ნაკლები ეს ფაქტობრივად ნიშნავს, რომ უფრო ნაკლები ენერგიით, ნაკლები, ვთქვათ, წინაღობით შესაძლებელია ანალოგიური, ვთქვათ, მანძილი გაიაროს ნაკლები დანახარჯეთ. ეს არის და ეს. ამიტომ მაქსიმალურად მინიზირებული არის ენერგიის გამოყენება ხარჯვითი ნაწილი ჩვენს ტრანსპორტში. ეს არის თანამედროვე ჩვენი ძალიან ესეთი ულამაზესი სატრანსპორტო სქაროსნული მატარებელი, ასე ვთქვა, ტრანსპორტი. ჯერჯერობით ეს არის 6-კაციანი, არის საუბარი გაკეთდეს 12-კაციანი. სხვათა შორის ჩვენს ტრანსპორტს აქვს საშუალება რამოდენიმე თქვათ სატრანსპორტო ერთეული შეერთდეს და აი როგორც თქვათ ვაგონები ჩაებას და ერთდროულად იმოძრაონ და მინდა გითხრათ რომ მოძრაობის დიაპაზონი ძალიან დიდია. ერთ შემადგენლობას შეუძლია გადაიტანოს, მე ახლა ვისაუბრობ უკვე არა მარტო სამგზავრო, არამედ სატვირთო ტრანსპორტზეც და ამ უპირველესად კონტეინერულ, ესე იგი საუკუნო კონტეინერების გადაზიდვის დროს 36 ტონიანი ტვირთები შეუძლია ერთდროულად გადაიტანოს 20,000 ტონა ტვირთი 10,000 კილომეტრ მანძილზე შესვენების გარეშე. ეს არის მეგობრებო 80 ასეთი უზარმაზარი ყველაზე დიდი არსებული კონტეინერი, რომელიც არსებობს დღესდღეობით დედამიწაზე, იმათი გადაადგილება. ეს არის ძალიან გლობალური და მასშტაბური პროექტი. ასევე არის გადაზიდვის სატუთო გადაზიდვის მშრალი ჭუთის გადაზიდვის კონტეინერები და ასევე რა თქმა უნდა თხევადი გადაზიდვის კონტეინერები. მე მაინც აუცილებლად უნდა გაჩვენოთ ჩვენი სიამაყე, ჩვენი უკვე 11 დასახელების ტრანსპორტი არის სერტიფიცირებული, დააწყებული ტურისტული ორკაციანი ინდივიდუალური ტრანსპორტიდან დააწყებული, ასევე 24-კაციანი ვთქვათ ვაგონზე მიმართებაში და წეღან რომ მოგახსენეთ, რამოდენიმე ვაგონის შესაძლებელია სატრანსპორტო საშუალების ერთიანად წარმოჩენა, ერთიანად ვთქვათ ერთ ბლოკად შეკვრა და მისი ვთქვათ გადაადგილება. აქ საუბარი არის უკვე სადღაც 400-500 კაციან შემადგენლობებზე. რაც შეეხება ყველა ეს სატრანსპორტო საშუალებები არის სერტიფიცირებული, ყველა არის ტესტირება გავლილი, ერთადერთი რომელსაც ჯერჯერობით არ აქვს ლიცენზია, რომ მოხდეს მისი დამზადება, ეს არის ეს სწრაფმავალი 500 კილომეტრ საათის სიჩქარით სატრანსპორტო საშუალება, თუმცა ამას თავისი მიზეზი აქვს, ის ტრასა შენდება, რომელზეც იმან უნდა გაიაროს გამოცდა და მოგეხსენებათ ყველა სატრანსპორტო საშუალება, რომელზეც არსებობს, ყველა თავის დროზე გაიარა გამოცდა და არა ერთხელ. მე თვითონ მქონდა ბენერება, ყოფილიყავი ამ წარმოებაში, მინსკში არის უზარმაზარი წარმოება, ძალიან დიდი პოტენციის წარმოება, უამრავი ადამიანი, 1000-ზე მეტი ინჟინერ-ტექნოლოგი მუშაობს, აი ხედავთ თქვენ ამ წარმოებას და მაღალკვალიფიციური საინჟინრო კადრებით და ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს იქ ინტენსიური მუშაობა გაუმჯობესებაზე, არა მარტო ახლის შექმნაზე, არამედ იმ არსებულის გაუმჯობესებაზე. და მე მინდა გითხრათ, რომ 2017 წელს, როდესაც პირველად ჩავედი და ვნახე მაშინ, ვთქვათ, წარმოებაში ის, ვთქვათ, ის ორ ადგილიანი სატრანსპორტო საშუალება იყო, რომელსაც მოახერხეთ და გავისეირნეთ კიდევაც,
ფაქტობრივად დღეს იმის მოდერნიზაცია მოხდა და უფრო გათანამედროვებული და უფრო დახვეწილი არის როგორც დიზაინით, ასევე მისი ოპერაციონულ და ტექნიკურ ეკონომიური მონაცემებით. ეს არის ცოცხალი პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ყოველდღიურად. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო, და ძალიან ხშირად გვეკითხებიან, აი, როდის დასრულდება. რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს ვიმყოფებით მე-14 ეტაპზე, გადავდივართ მე-15 ეტაპზე. ფაქტობრივად ტექნოლოგია რაც იყო ჩანაფიქრი სრულდება, მაგრამ პლუს ამას მე მინდა გითხრათ, რომ ემატება გზადაგზა ისეთი თქვა ტექნოლოგიები, რომელიც არ იყო აქამდე გათვლილი და ერთ-ერთი ასეთი არის ტროპიკული დანიშნულების თქვა სატრანსპორტო საშუალებები. მოგეხსენება თქვენ 2018 წლიდან სარჟიში გაერთიანებულ ემირატებში დაიწყო ინტენსიურად მუშაობა, ეს არის სახელმწიფო დაკვეთით და წეღან მოგახსენეთ ზემოთ, რომ ამერიკული უნივერსიტეტის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ბაზაზე იქნება ეს ყოველივე და ამან განაპირობა იქ სულ სხვა კონსტრუქციების გაკეთებას, სულ სხვა ტექნოლოგიური ხაზების გაკეთებას, იქ თვითონ სამუშაოების წარმოება სულ სხვანაირად ხდება, რამე თუ მაღალ ტემპერატურებზე, თქვათ იგივე თქვათ საშემდუღებლო თუ საპროექტო სამუშაოები თუ უფრო სხვანაირად თქვათ მიდგომას მოითხოვდა და მოხდა თვითონ აბსოლუტურად ტრანსპორტის თვითონ ამ სატრანსპორტო საშუალების ტროპიკული ტრანსპორტის მონაცემებზე თანხვედრა. იქ მაღალი თქვათ კონდიციების პირობებში, თქვათ იქ იცით თქვენ, რომ არის კლიმატური პირობები, თქვათ ესე იგი ქვიშა და მტვრიანი არის და ფილტრაცია, ну ძალიან ბევრი რა ხელახლა გაკეთდა და დაიხვეწა და დღესდღეობით ულამაზესი თქვათ იქ ტრასა, უკვე ორი ტრასა და მესამე შენობა მიმდინარეობს და სარჟი ერთ-ერთი პიონერია, ასე ვთქვათ, პიონერია და ერთ-ერთი უპირველესი, აი ხედავთ თქვენ, უკვე ეს ფოტო მონტაჟია, მაგრამ ეს სულ მალე ფაქტობრივად იქნება ეს უკვე რეალობაში, რამე თუ თვითონ დუბაიში არის 15 კილომეტრიანი 21 სადგურიანი 21 სადგურის შემადგენლობით ტრასის შენებლობაზე ნებართვა და დაწყებულია, ასევე არის 10 კილომეტრიანი, იქ არის საკურორტო ზონა და იქ კეთდება ანალოგური ტრასა და ეხლა მარტის თვეში, მეგობრებო, იქნება ტენდერი არის გამოცხადებული და ძალიან დიდი იმედია, რომ ჩვენი კომპანია გამოიმარჯვებს, ჩვენი ტექნოლოგია გამოიმარჯვებს და ჩვენი ტექნოლოგიით აშენდება 100 კილომეტრზე მეტი დანიშნულების სატვირთო ხაზი, რომელიც ზღვიდან პორტიდან გადაიტანს, აი წეღან რო გაჩვენეთ იმ კონტეინერების მოძრაობისათვის არის საჭირო. მოკლედ, პერსპექტივა ჩვენი პროექტის არის ძალიან დიდი, ძალიან დიდი ამბიციები გვაქვს და მთავარი ერთი რამ არის, რომ რეალობაში რამ განაპირობა და რა გვაძლევს ამის საშუალებას, ამის თქმისა და საერთოდ რა წარმოადგენს, რა არის ეს ჩვენი SkyWay-ის ტრანსპორტი. ეს არის ინოვაციური, მიწისზედა, სწრაფი, უსაფრთხო, ეკონომიური, იოლად ინტეგრირებადი სატრანსპორტო საშუალება სხვადასხვა, რას ნიშნავს ეს სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებებთან. მაგალითად, შესაძლებელი არის რაიმე სატრანსპორტო საშუალებით მოვიდეს გზავრი, თქვათ არსებულით, ჩვენ რა თქმა უნდა არ ვამბობთ არასდროს, რომ ან ავტომობილი აღარ იქნება, ან კინიგზა, ან თქვათ ავიაცია, მაგრამ იქ თქვათ მოხდეს თქვათ სინთეზი და შემდგომში ჩვენი სატრანსპორტო საშუალებით, SkyWay სატრანსპორტო საშუალებით მოხდეს მისი შემდგომი გადაადგილება. მაგალითად, მე გეტყვით ერთ რამს, რომ იყო ასეთი რამ საქართველოსში და მე მინდა გითხრათ, ალბათ ეს ნუ იქნება კიდევ და შეესხმება ხორცი, ასე ვთქვათ, აი ქუთაისის აეროპორტი მოგეხსენებათ, ნუ ახლა ნუ ერთი წელია უკვე რა თქმა უნდა ეს პანდემიასთან დაკავშირებით ჩვენ საერთო პრობლემაა,
თემსოფლიოში, მაგრამ იყო ამაზე მსჯელობები, რომ კინიგზა, რომ მიესადაგოს აეროპორტს და საერთოდ მსოფლიოში ითვლება ასეთი სტანდარტი ყოფილა და არსებობს, რომ ესე იგი აეროპორტი ითვლება ესე იგი მაღალი კლასის აეროპორტად, მაშინ როდესაც მასთან მიდის ყველა სახის კომუნიკაცია, სატრანსპორტო კომუნიკაცია და უპირველეს ყოვლისა საკინიგზო. ძალიან ძნელია ახლა ქუთაისის თქვათ ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე თქვათ კინიგზის გაკეთება, თქვათ იქ თუ რაიმე ესეთი ხიდებით გადაკვეთა მოხდა, ან რაღაცა ძალიან დიდი ავტობანები, ნუ გაკეთებულია უკვე და აი რთულ საკითხს წარმოადგენს. თუმცა საქართველოს მთავრობა ამბობდა, რომ ჩვენ გავაკეთებთ ამას აუცილებლად. Ну, ახლა გასული ამბავია და არ მინდა ახლა მაგაზე ძალიან ვისაუბრო. პრემიერ-მინისტრებმა ერთხელ ზოგმა პრემიერმ იყო ასეთი რამ, რომ კაფსულად ჩადეს რა კინიგზა გაივლის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ძალიან რთულია. აი, ჩვენი სატრანსპორტო საშუალება და ეს მე ვამბობ, არა გაგონდეს არამედ ნამდვილად, აი პირველი პირებიდან, რომლებმაც ნახეს ეს ყოველები, არისო ჩვენთვის ხსნაო. იმიტომ რომ რეალურად მე წეღან იმიტომ გავაკეთე ეს შედარება, თქვათ იმ სატრანსპორტო დარგებთან, თქვათ მისი ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, სადაც მიწის რესურსი ძალიან დიდია, საჯირო და მოცულობა და ჩვენი სატრანსპორტო საშუალების შედეგად, თუ როგორი მინიზირებულია და როგორ შესაძლებელი არის, რომ გაკეთდეს, თქვათ ძალიან ძალიან ნაკლებ დანახარჯებით. აი, ახლა ეს ერთ-ერთი მაგალითი, რომელსაც მე ვამბობ, თუნდაც შენი ქვეყნის პირობებში და უამრავი რამ არის გასაკეთებელი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ ქვეყანაში უამრავი ძალიან რთული რელიეფიდან გამომდინარე ეს იქნება მაღალმთიანი ტურიზმის თვალსაზრისით, ასევე გამყინვარების ადგილებია, იცი თქვენ, და ძალიან ძნელია ეს სატრანსპორტო გზების და სატრანსპორტო გადაადგილებები. სხვათა შორის ერთ-ერთი უპირველესი, რაც გააკეთა მაშინ ბატონმა იუნისკიმ, ზუსტად მაგე იყო, რომ ეს პირველივე მისი სატრანსპორტო საშუალება იყო გათვლილი აი შორეული აღმოსავლეთიდან, ციმბირიდან, თქვათ ტვირთის გადმოტანისათვის შექმნა მან კონსტრუქცია, ეს კინის ბორბლები გაუკეთა, ას თქვათ ის სადაი ახლა გაჩვენებთ ამ სურათს სატრანსპორტო საშუალებას. ეს იყო 90-იან წლების დასაწყისში, აი ნახეთ, ეს არის ოზიორა, არის ასეთი მოსკოვთან სიახლოვეში პოლიგონი, და რო ასეთი სისტემით გამოეტანა ამ ტრანსპორტით, გადაეყვანა თქვათ მუშები და შემდგომში თქვათ რაღაცა თქვათ ტურთის გადმოტანისა, ეს ციმბირის მოგეხსენება ძალიან დიდარია წეღისეულით, მაგრამ ის ადგომაც ძალიან ძნელი არის ის ადგილები, თუ დათბება ჭაობია, თუ არა და თუ ყინავს იქ ძნელია გავლა. Ну, аман თავისი დროს ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, ოღონდ ну იქ მე იყო ისეთი პერიოდი, რომ რეალურად შეუშალეს ხელი ამის გაკეთებაში. Ну, ახლა ეს ზოგი თემა, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ უკვე არა ასეთი ტრანსპორტზე გაკეთებული კინის საბურავით და ტრასით კი არა, უკვე რეალურად ჩვენ გვაქვს საშუალება და მუშაობთ და კომპანია მუშაობს უკვე თავისი ტექნოლოგიით, თავისი ტრანსპორტის შეთავაზოს კაცობრიობას მსოფლიოს და ეს ასე იქნება. მე მინდა გითხრათ, რომ ბატონი ანატოლი იუნიცკი მოგესალმებათ, არის ძალიან ბევრი სამეცნიერო შრომის ავტორი, არის ორი ესე იგი გაეროს ორი პრემია აქვს მიღებული მას, 200-მდე სამეცნიერო შრომის ავტორი და 20-მდე წიგნის ავტორი ასევე. თვითონ ჩვენი ტექნოლოგია, ჩვენი კომპანია და მის ტექნოლოგია დაჯილდოებული არის უამრავი დიპლომით, უამრავი სიგელით, უამრავი ჯილდოთ დაწყებული, უამრავ გამოფენაზეა თვითონ ჩვენი კომპანია ნამყოფი, დაწყებული გერმანიიდან, დამთავრებული სინგაპურამდე. Ну, რა ვიცი, ახლა
ძალიან ბევრი რამ არის, რომელზეც ჩვენ მართლა გვიამაყება, მართლა ძალიან დიდი სიამოვნებით საუბრობთ ამ თემაზე და მე მიხარია, რომ ყოფილა შემთხვევა, რომ ერთ-ერთ გამოფენაზე ბერლინში მეც გახდით ზუსტად და აი ნახავა თუ არის სურათი. აი ზუსტად ბერლინის აი ეს გამოფენა პირველად მოხდა 18 წელს იყო ეს გამოფენა და მე ვიყოფებოდი გაბატონი მზია ვიყოფებოდა კიდე ბერლინში. აი ბატონი იუნიცკისთან არის გადაღებული სურათი. და ჩვენ იქ ნახეთ, ვისაუბრეთ. ძალიან ბევრი რამ არის. ახლა რაც შეეხება თვითონ ამ ტექნოლოგიას, ჩვენ რას ვაკეთებთ, მეგობრებო? ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ ჩვენ ვართ პარტნიორები კომპანიისა, ჩვენ ვართ ადამიანები, რომლის მეშვეობითაც რეალობაში ხდება აღსრულება ამ პროექტისა და ამისათვის კომპანია დაყოს თვითონ კრაუდ ინვესტინგის ესეთი სახალხო დაფინანსების მეთოდით დაყო 15 ეტაპად ეს თვითონ ეს მოცემულობა. ჩვენ დღეს ვიმყოფებით მე-15 ეტაპზე გადავდივართ, უკვე ფაქტობრივად მე-14 დასრულდება და 2014 წლიდან დღემდე განხორციელდება უზარმაზარი სამუშაოები. ჩატარდა ძალიან დიდი რამ, რაც მოგახსენეთ თქვენ, დაწყებული პირველი ნაბიჯებიდან, რომ პოლიგონის შეძენა რომ მოხდა, იქ რო პირველი და ვიცი აი ბარი რო დაისო რო იყვიან, იქიდან მოყოლებული დღემდე უკვე ნახეთ თქვენ 11 სახის სატრანსპორტო საშუალება არის სერტიფიცირებული, წარმოებაშია და რეალობაში ველოდებით ჩვენ დიდ პროექტებს, რომლებიც უკვე ფაქტობრივად მოიცავს მთლიანად ყველა კონტინენტს და მოიცავს უამრავ ქვეყნებს და მისი რეალიზაციისათვის ძალიან დიდი შრომაა საჭირო. ამიტომ დღეს გვაქვს ჩვენ საშუალება კიდე მივმართოთ ჩვენს მეგობრებს ჩვენი ფუნქციაც ამ პრეზენტაციისა წარმოადგენს იმას, რომ დღესდღეობით არის საშუალება, რომ ჩვენ ვაჩვენოთ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ახლობებს კიდევ ერთხელ, რომ არის ასეთი კომპანია, რომელსაც დღეს არის საშუალება, მეგობრებო, რომ შევიზინოთ, ესე იგი, წილობრივი მონაწილეობა მივიღოთ ჩვენ ამ პროექტის რეალიზაციაში და მივიღოთ ძალიან კარგი სარგებელი, რამე თუ დღესდღეობით ჩვენ შეგვიძლია აქ სხვადასხვა თანხათ $250-დან ესე იგი $25 თვეში, ეს არის შიდა განვადება, ეს ამას ჩვენ სოციალურ პაკეტს ვეძახით, აქედან მოყოლებული 150 და 100,000 და 150 და მილი, რა ვიცი, ზედაზღვარი არ არის განსაზღვრული, თუმცა ჩვენთან პროექტში კი არის 150,000, მაგრამ იმის შემდეგ ცალკე ხელშეკრულება იდება და უამრავი ადამიანი გახდეს ამ პროექტის თანამონაწილე, მოხდეს რეალიზაციაში და რეალიზაციაში პროექტი და თვითონაც ნახოთ ყველა ჩვენთან გამა სარგებელი. თქვენ ხედავთ აქ საბონის სისტემას, ხედავთ თუ რომ თქვათ იგივე რომ ავიღოთ ახლა ჩვენ სულ ყველაზე თქვათ $1000-იანი პაკეტი. 31-ით არის თქვათ კოეფიციენტი, 31000 თქვათ წილს, ესე იგი, ну, ასე უხეშად აქციას ღებულობთ ჩვენ ამით. საბოლოო ჯამში ჩვენ გვაძლევს კომპანია აი ასეთი სახის სერტიფიკატს, რომელიც არის საჯარო რეესტრში დარეგისტრირებული. ეს კომპანია მოგეხსენებათ ინგლისის კანონმდებლობით არის რეგისტრირებული და შეგვიძლია ეს ჩვენ გქონდეს თავისი საიდენტიფიკაციო ნომრით, თავისი რაოდენობით, თუ რამდენი წილი ჩვენ გვეკუთვნის აქციისა და აი ბატონ იუნიცკის ხელმოწერით ღებულობთ ამ სერტიფიკატს. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში არის უკვე თანამონაწილე პროექტისა, სადაც 1500 კაცზე მეტია. მე ძალიან მეამაყება, რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებსაც ეს გვაქვს. რაც შეეხება
თქვათ, მე მინდა ერთი რამ გაჩვენოთ ახლა, მეგობრებო, ძალიან ხშირად გვეკითხებიან ასეთ თემას, რომ თქვათ, აი 14 ეტაპი და დარჩა ერთი ეტაპი. აი, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობდით და მე მინდა ძალიან გავუმახვილოთ ყურადღება ჩვენს მეგობრებთან, რომელსაც ჩვენ აუხსნით ამ ყოველებს. რას გვაძლევს ეს? პირველ ეტაპებზე, როცა დაიწყო კომპანიამ ფუნქციონირება 2014 წელს, რა თქმა უნდა, იქ რაოდენობა, თქვათ, წილობრივი რაოდენობა იყო დიდი. მე ახლა გაჩვენებ თქვენ მეხუთე ეტაპს. ხოდა ახლა მეხუთე ეტაპზე კიდევ უფრო მეტი იყო, რა თქმა უნდა, იქ 1000-დან და 1200-დან და მეტი იყო უფრო. მაგრამ აი ავიღო თქვათ მეხუთე ეტაპზე, რომ შემოვიდა ადამიანი 1600-ით. და გადაიხადა მან, თქვათ, ხო, შეიძინა 1,200,000 აქცია $2,000-ად. მაშინ ღირდა, ესე იგი $2,000 დაჯდა, ესეც განვადების სისტემით 1,200,000 აქცია. აი მერვე ეტაპზე რო შემოვიდა ადამიანი, უკვე 1,250-დან იყო დისკონტი. დისკონტი არის ეს რაოდენობა, თქვათ, შესაბამისად თუ რა რაოდენობისას ესე კოეფიციენტს ღებულობში წილობრივად, თქვათ, ერთი, თქვათ, ასე თქვათ, $1-ის ფარგლებში რამდენი ცალი, თქვათ, აქციის შეძენა შეგიძლია იმ პერიოდში, ნომინალური წილის. ჩვენ აქციას ამ ეტაპზე არ ვყიდულობ, ჩვენ ვყიდულობთ, ესე იგი, ჩვენ შევგვაქვს ჩვენი შენატანი და ჩვენ ვიბევებთ წილს, რომელიც შემდგომში წეღარო გაჩვენეთ, ესე იგი, სერტიფიკატის საშუალებით, იმ სერტიფიკატით, რომ ჩვენ გავალთ შემდგომ ბირჟაზე. ესე იგი, ის ერთი წილობრივი მონაცემი არის იგივე ერთი წილობრივი მონაცემი იქნება ერთი აქციის ტოლფასი. ამიტომ, ნუ ეხლა აქ სიტყვების, იმიტომ რომ ჩვენ აქციები, როგორც ასეთი დღესდღეობით არ არის, აქციებს ჩვენ ეს ხდება მხოლოდ ბირჟაზე გასვლის შემდეგ, მაგრამ ეს, რასაც ჩვენ გვაქვს ხელში და ჩვენ ქონდა ეს სერტიფიკატი, რომელიც მე გაჩვენეთ, ეს იგივე გარანტი არის იმისა, ეს არის ფასიანი ახალი გარანტი არის იმისა, რომ ის გადის ესე იგი ბირჟაზე გასვლის შემთხვევაში და მოგეხსენებათ საზოგადოების წესდებიდან გამომდინარე, თქვათ, აქციები ბირჟით მეშვეობით უნდა გაიყიდოს, ბირჟაზე უნდა გავიდეს. ეს კანონმდებლობიდან არის, მეგობრებო, ჩვენ ამაზე მერე შემდგომ ჩავატარებთ სემინარს. დღეს სხვათაშორის 9 საათისთვის გვექნება შეხვედრა გალბატონიზიას ექნება და ჩვენ იქ ვისაუბრებთ სემინარისთვის, მოამზადოთ რა საკითხები გვინდა და ბევრი რაღაცა თემები უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ საჭირო არის რომ რეალურად ეს თემა ამაში უფრო ვიყოთ გარკვეული, იმიტომ მივიდა მასე დრო. აი მაგალითად მეოთხე, მეხუთე, მეშვიდე ეტაპზე როცა ადამიანი იყო, თქვათ, აი როცა იქნება მაშინ, მაგრამ უკვე მივედი ჩვენ იმ პერიოდში, რომ მე-15 ეტაპზე გადავდივართ და მერე რა? მერე ის, რომ ჩვენ უკვე რეალურად უნდა ვიყოთ მოთამაშეები ბირჟისა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ის არსებული ის სიმდიდრე და ის სიუხვე, რომელიც ხელში გვიჭირავს, რეალურად ლამაზად შეგნებულად და სარფიანად და მაქსიმუმის, ვთქვათ, გამოყენებით გამოვიყენოთ ჩვენთვის და სარგებელი მივიღოთ. აი მერვე ეტაპზე დავუშვათ, $5,000 ჭირდებოდა 1,200,000 აქციის შეძენას. მე-13 ეტაპზე უკვე $13,000. დღეისათვის უკვე $30,000-ამდე ჭირდება, რომ ადამიანმა შეიძინოს 1,200,000 აქცია. ძალიან ხშირად გვეკითხებიან, აი რა მოვიგე მე, რომ მოვედი. რა მოვიგეთ, ბატონო, და მე თუ მოვედი მაგალითად პირადად მე 9 ეტაპზე და $6,500-ად ვიყიდე, თქვათ, ნუ რომ მიყიდა ახლა 1,200,000 აქცია მაშინ, მე ეხლა, ესე იგი, ხუთჯერ უფრო, თითქმის ხუთჯერ მოგებული ვიქნები, ვიქნებოდი რა, მე ჩემი რაოდენობა აქციებზე რაც მაქვს იმასთან, რა თქმა უნდა, დღევანდელი კურსით და დღევანდელ მოსვით ხუთჯერ მეტი მაქვს. ესე იგი 500%-იანი მოგება მაქვს მე დღესდღეობით. და როდესაც გავა ეს უკვე ბირჟაზე, უკვე რეალურად იქ სულ სხვა რაოდენობაზე იქნება საუბარი. მე ასევე მინდა გითხრათ, მეგობრებო, და გაჩვენებთ კიდე ერთ შედარებას. თქვათ, ეს იყო თანხობრივი შედარება. აა, ეს არ გვინდა ხა.
Да. Хо. Эхла, ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ წინა პერიოდში უფრო ძალიან ცუდად საუბრობდი პანდემიასთან და მის გამოწვეულ მიზეზებთან შედარებით, მაგრამ მე მინდა ერთი ასეთი ფრაგმენტი გაჩვენოთ ამ პერიოდში მსოფლიოში, თქვათ ამ პანდემიამ, ამ კორონა ვირუსმა ძალიან ბევრ ძალიან მსხვილ კომპანიებს ზოგი გაკოტა, ასე ვთქვათ, პირდაპირ ზოგს ბუნების შეუმცირდა და აქ საუბარია, ხედავთ თქვენ, Amazon-ი, Google-ი, Apple-ი, ესე იგი ნაკლები ბუნები აქვთ, იმიტომ რომ რეალურად ეს ყველას შეეხო. და ამ პერიოდში ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენი კომპანია ჯერ არ გასული ბირჟაზე უკვე საკმაოდ დიდ მოგებებზე გავიდა. მე მინდა გაჩვენოთ ახლა, მეგობრებო, ერთი ასეთი ძალიან საინტერესო შედარება, თქვათ, დივიდენდების შესახებ. აი, რა არის დივიდენდი, ძალიან ხშირად გვესაუბრებიან, გვეუბნებიან. აი, დივიდენდების, მაგალითად, დღესდღეობით ინვესტიციების მიხედვით რეიტინგები, ესე იგი, ეს არის გასული წლისა მესამე კვარტლის რეიტინგი, აი ყველაზე ძლიერი მსოფლიოს ყველაზე ძლიერი კომპანიებს შორის, და აქ არის Twitter-ი და Yandex-ები და Fox-ი და ისეთი ძალიან ძალიან დიდი წარმოებები, აქა British, American Tobacco და არ ვიცი. აი შემოსავალი, აი 2.13%, 1.98% და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მისი ფასიანი, ესე იგი, დივიდენდების, თქვათ, მოცულობაზეა კიდევ საუბარი, თქვათ, თუ რამდენი, თქვათ, ერთ თქვათ აქციას რამდენი, თქვათ, დივიდენდი დაერიცხა, თქვათ, მათ შესაბამისობაში. აი, ხედავთ თქვენ, რადოლის კომპანიებზეა საუბარი, მეგობრებო. ასევე მე მინდა გაჩვენოთ ყველაზე ძვირადღირებული დღეისათვის სოფლიოში, ეს არის ყველა 10 ყველაზე ძვირადღირებული აქციების ფასი. Netflix-ის აქცია, რომელიც 2010 წელს ერთი აქციის ღირებულობა იყო $7, დღეისათვის 2020 წლისათვის, 2020 წლის ბოლოსთვის, ეს არის აბსოლუტურად ამოღებული ოფიციალური მონაცემებიდან, არის $516. ესე იგი, 7.371% გაიზარდა, 73-74 ჯერ. ასევე, ახლა ხედავთ თქვენ, Amazon-ის აქცია, თქვათ, 2010 წელში ღირდა $120, დღესღის $2,755 და ისა $3,284 და 27 და გაზრდილი. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Apple-ის აქცია მაგათად $8 ღირდა 2010 წელს, ახლა ღირს $120 ერთი აქცია. 1500%, ესე იგი 15-ჯერ ის გაზრდილი. Starbucks-ი, ეს ყავისი არის ცნობილი, იცით თქვენ, $10 ღირდა ერთი აქცია, დღეისათვის ის ღირს $86, 860%, ესე იგი 8-ჯერ და მეტად გაიზარდა მისი ღირებულება. ასე რომ, თუ ჩვენ შევხედავთ ჩვენს მეგობრებო, ისე მინდა დაუბრუნდე ძალიან დიდი სიამოვნებით ამ ჩვენს იმას, თუ ჩვენ შევხედავთ, სად იყო ესა, ჩვენს აქციების, თქვათ, რაოდენობას. ხო, მოდი ჯერ ეს ვნახოთ. უკაცრავად. აჰა.
세게 로그인 마신 호 에셋 맨 민다 기트라트 촌이 미스미르 마고 악슈엔 폼 자리안 사인테레소 10000 ევროიანი თქვა ინვესტიცია ეს არის სპეციალური ნუ ბიზნესისთვის თქვა ასე და შესაძლებელია რომ აქ აქციების რაოდენობა არის განსაკუთრებული ძალიან კარგი რამ არის თქვენ შეგიძლიათ ბექოფიში ეს ნახოთ და მოიძიოთ ძალიან ძალიან კარგი პირობებია აი ესა ესე იგი ნახეთ ჩვენ რომ 75 ჯერ იყო გაზრდილი ხო თქვათ 10 წლის მანძილზე აი ძალიან ხშირად გვეუბნებიან ჩვენთან რა იზრდება აი ნახეთ ჩვენ 30 და 2 რეალურად გამოდის რომ 15 ჯერ რეალურად 3 წლის მანძილზე იმიტომ რომ 14-დან დღეს 20 წელი ხო 3 4 წლის მანძილზე მეხუთე ეტაპი ახლა ზუსტად არ ვიცი მაგრამ 4 წლის მანძილზე 15 ჯერ არის გაზრდილი ღირებულება ასე ვთქვათ იმ აქციისა რომელსაც ჩვენ ჯერ არ გადგვიტანია ბირჟაზეც. წარმოგიდგენია ჩვენ რასთან გვაქვს საქმე და იზრდება ყოველდღურად მითუმეტეს არ არის ჯერ გასული ბირჟაზე. ჩვენ ამ პანდემიამ ერთი კარგი რაღაცა თქვა თუ ამას კარგი ქვია გააკეთა რომ ჩვენ რო იმპერიოს დამთხოვდა პანდემია, როდესაც ჩვენ ვიყავით შესულები ბირჟაზე ახალი კომპანია რეალურად ჩათვალეთ რომ ეს იქნებოდა კატასტროფის ტოლფასი, იმიტომ რომ ისეთი გამოცდილი წელან გაჩვენეთ მე თქვენ გიგანტები, რომლებმაც -3, -2 და ზოგმა საერთოდ გაკოტა ძალიან ბერმა კომპანიამ, ძალიან ბერმა სფეროებმა, ძალიან სფეროებმა დარგებმა და ჩვენ იქ მართლა აი ძალიან ძიმე სიტუაციის წინაშე ვიქნებოდით, მაგრამ ნამდვილად ჩვენ გავდივართ და გავართ იმ პერიოდში, როდესაც ეს იქნება უკვე გავლილი ეტაპი და პლუს ამას ჩვენ იქნებით მომზადებულები, კომპანია იქნება მომზადებულები ყველა რისკისა, ყველა გათვლით თუ ასე იგი რეალური თუ თქვა წარმოდგენილი რისკების მიმართებაში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბიზნესისთვის, მეგობრებო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე მინდა ამით რა ვიცი თუ არის რაიმე მოცერთი ჩატი არის აქ ნახოთ აბა ლუისია ორიოდე სიტყვით გამარკვეთ რა ხდება რა ვარიანტია ეს როგორც კრიპტო ვერ ხვდები ახლა რა ვარიანტია საუბარი რას ამბობს კრიპტო არ არის ეს კრიპტო არ არის ეს არის ქალბატონი ლუისია ხო ეს არის ესე იგი წილობრივი რაოდენობა რომელსაც ჩვენ ვიძენთ კომპანიისგან თანამონაწილეობის შედეგად სახალხო დაფინანსების კრაუდ ინვესტინგის ეს აპრობირებული მეთოდია შედეგად ჩვენ ვართ ამ ტექნოლოგიის თანამონაწილენი და ჩვენი მეშვეობით, ჩვენი შენატანებით, ჩვენი მიერ შეძენილი პაკეტების რაოდენობით და იქ ამ აკუმულირებული თანხით ხდება შემდგომში ამ ტექნოლოგიის ესე იგი დამუშავება, შემუშავება, მისი რეალიზაცია, მისი შემდგომში თქვათ სერტიფიცირება და ამის გამო ჩვენ ვართ თანამონაწილეები. ჩვენ მე სულ ყოველთვის ვამბობ, ჩვენ არა ვართ ჩვეულებრივი ინვესტორები. ინვესტორი თვითონ ასეთი, როგორც ასეთი, რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ ადამიანი ინვესტორია, მაგრამ ჩვენ იმის მიღმა კიდევ მეტი გვაქვს და ეს არის საამაყო ნამდვილად, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ თანამონაწილეები ვართ, ჩვენს თვალწინ ხდება ეს ყველაფერი. და ამ თანამონაწილეობის შედეგს ხედავ ჩვენ აქ რომ თუ ადამიანმა მოვიდა თქვა 4-5 წლის წინ და მაშინ, როდესაც არ იყო უკვე მაშინ არ იყო ნამდვილად არც სერტიფიცირებული ტრანსპორტი, არ იყო არც შენებლობები დუბაიში, არ იყო არც ამდენი პროექტი, არ იყო ამდენი თქვათ გამოფენები, ამდენი
თქვათ, ჯილდოები, ამდენი, აი ტელევიზიები, აი CNN-ი და იაპონიის ტელევიზია და რა ვიცი, ნუ ახლა მე უკვე დუბაის ტელევიზიებზე აღარ ვიზახი, კვირა არ გავა ისე რომ რაღაც გადაცემები და იგი არ მიუძღვნა. აი მაშინ გარისკა ადამიანს, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით შეხედა ამ მდგომარეობას. ძალიან ბევრმა სხვათა შორის პირდაპირ თქვეს, რომ ჩვენ გვიწევს მეგობრებო, წელიწადში ერთხელ, ნუ შაშა ვერ მოხერხდა პანდემიის გამო, ჩავდივართ რა ქვია ბელარუსში, იმ პოლიგონზე მარინა გორკაში და მთლიანად სოფლიოდან წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, სადღაც 8000, 10000 ადამიანი ყველა ქვეყნიდან, სადაც არიან წარმომადგენლები და ეს 200 ქვეყანაზე მეტგან არის ჩვენი პარტნიორები დღესდღეობით, ჩამოდის ეს ხალხი და ერთმანეთს უზიარებს ამ შთაბეჭდილებას, სიხარული თავისი დროშებით, რა ვიცი, აი ვიხარია, გვეამაყება, რომ ჩვენ ვართ ამის წარმომადგენლები და იქ თვითონ ვახერხებთ შემდგომში გასეირნებას აქ ყველაფერზე, პირდაპირ მთავარი პირი ამ ყოველივესე, ბატონი იუნიცკი, სადღაც საათნახევარი, 2 საათიან, აი ანგარიშ აბარებს პირდაპირ პარტნიორებს და ეუბნება, რომ თქვენი ეს შემოტანილი თანხით გავაკეთეთ ეს, გავაკეთეთ ეს, გვაქვს ეს პროექტები, ვაკეთებთ ამას. და რეალურად ეს არის ძალიან ისეთი ცოცხალი, რა ვიცი, ორგანიზმი და აი ამიტომ და კრიპტო სხვათა შორის, კრიპტოთიც არის ჩვენთან შესაძლებელი, ესე იგი, გადარიცხვები, ეს უკვე თემა, სხვა თემა, თქვენ ვინც მოგიწვიათ იმას მუთხარით და გეტყვით, თუ არა და დღეს იქნება ამ თემებზე საუბარი, მე რო დავასრულებ ცოტა ხანში და იქნება ეგ გადარიცხვის მექანიზმების, თუ როგორ ხდება აქციების შეძენა, თუ როგორ ხდება თქვათ ყოველივე ის, რაც მე ახლა მოკლედ ჩავთვალე, იმიტომ ჩემი ფუნქცია დღეს იყო ტექნოლოგიაზე პრეზენტაცია, თუმცა რა თქმა უნდა ვერაფრით ვერ ავწდებოდით ამ სიტუაციებს, იმიტომ რომ ესეც არის საჭირო, რა თქმა უნდა, რაში ვდებთ თანხას, თუ რა იყო, აი რას ვაკეთებთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო. ძალიან დიდი მნიშვნელობა. ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ის თანხა, რომელსაც ვდებთ და რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის რეალურად ძალიან მომგებიან ის საქმე და ძალიან კარგია, რომ ასეთ სიტუაციაში ადამიანები ერკვევიან, ასეთ სიტუაციაში ადამიანებს უნდათ მოსვლა, აი ამ ვარიანტსაც გეტყვით თქვენ, აი იგივე მეხუთე ეტაპი თუ დავიწყეთ ჩვენ, რო იყო იქ თქვათ 1.600-თან დისკონტი, მაშინ ღირდა ერთი აქციის ღირებულება იყო 0.0024 დოლარი. ესე იგი 0.2 ცენტი და რაღაცა. დღეს არის უკვე 3.6 მე-14 ეტაპზე. აი თანხობრივათაც ნახავ თქვენ უკვე რამხელა სხვაობა არის უკვე იმ ფასეულობას შორის, რაც ჩვენ გვაგვაჩნია. ესე ადამიანს, რომელსაც ჰქონდა შეძენილი სიტყვაზე ვამბობ, მე ხომ თქვა 1.200.000, თქვა 100.000 აქცია 0.024 ცენტად და დღეს არის მისი 3.6-ია უკვე, ხო? სადღაც 15, ხო თქვით, აი 15-ჯერ გაძვირებული აქცია უდევს უკვე ხელში. 1500%, აი ნამდვილად, აი 15-ჯერ. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არის ფაქტები, ეს არის ციფრები. ეს არის ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და რასაც ჩვენ რეალობად, ეს არის, რა ქვია, ის ყოველივე რისი ჩვენ გვიამაყება და რისი წარმოდგენა ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ნებისმიერს ვაჩვენოთ. ეს არის, ეს არ არის დაფარული, ეს არის რეალური და ის, რომ ჩვენ ღებულობთ ამაში შემდგომში, აი ზუსტად ამ სერტიფიკატს, რომელიც არის აი თავისი რეესტრის ნომერი, თავისი რაოდენობა, თავისი აი ეს ყოველივე თქვა, აი მისამართზე ჩამოგდვის და აი ოქროს ბეჭდით დამოწმებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ბირჟაზე როცა გავალთ, ჩვენ გავდივართ უკვე ხელში ქონე რაღაცა გარკვეული რაოდენობის ქონებით და მთავარია, რომ ეს ქონება ჩვენ ძალიან კარგად დავბანდოთ და გავაკეთოთ ჩვენი პირადი ცხოვრებისთვისაც და ამავდროულად არის დღეს კიდევ მეორებ და მინდა გამიორდე საშუალება და შესაძლებლობა ეს ჩვენ უთხრათ
ეს ჩვენ შევთავაზოთ ჩვენს მეგობრებს, რომლებმაც ჯერ არ იციან ამის შესახებ, რამე თუ ასეთი პროექტებში მონაწილეობა მერწმუნეთ ძალიან ხშირად არ ქონია ჩვენ ამის საშუალება. მე ამით მეგობრებო, მე როგორც ხედავ, მეტი არ არის შეკითხვა, დაგემშვიდობებით. გისურვებთ წარმატებულ წარმატებებს, გისურვებთ ყოველივე სიკეთეს და კარგად ვსწავლებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. კარგად.